საქართველოში უმუშევრობის დონე შემცირდა, მონაცემებს სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. 2015 წელს წინა წელთან შედარებით უმუშევრობის დონე 0.4 პროცენტული პუნქტით შემცირდა და 12% შეადგინა. მონაცემების თანახმად, გასულ წელს უმუშევრობის დონემ ყველაზე მაღალ ნიშნულს 20-24 წლის ასაკობრივ ჯგუფში მიაღწია. დასაქმების დონე ტრადიციულად ყველაზე დაბალი 65 წელს ზევით ასაკობრივ ჯგუფშია. დასაქმებულებში ტრადიციულად თვითდასაქმებულთა წილი ჭარბობს. 2015 წელს 2014 წელთან მიმართებაში უმუშევრობის დონის შემცირება დაფიქსირდა როგორც ქალაქის, ასევე სოფლის ტიპის დასახლებებში. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემების მიხედვით, წინა წელთან შედარებით უმუშევრობის დონე რეგიონულ ჭრილში გაზრდილია მხოლოდ შიდა ქართლის და კახეთის რეგიონებში. თუმცა განსხვავებულია სტატისტიკური მონაცემები აჭარაში. რეგიონის დასაქმების სააგენტოს ინფორმაციით, წინა წელს 2014 წელთან შედარებით რეგიონში დაახლოებით 10%-ით ნაკლები ადამიანი დასაქმდა. აჭარაში განსაკუთრებით პრობლემატურია 30 წელს ზემოთპირების დასაქმება. რაც შეეხება დასაქმებულთა რაოდენობას, 2015 წელს იყო მცირეოდენი კლება დაახლოებით 10%-ით, თუმცა მინდა აქვე აღნიშნო, რომ გრძელვადიან სამუშაოზე დასაქმებულთა რაოდენობა გაზრდილი არის 2015 წელს დაახლოებით 20%-ით, რაც უფრო მეტ სტაბილურობას აჩვენებს და პრინციპში ეს არის ჩვენი ძირითადი მიმართულება, რომ ადამიანები დასაქმდნენ უფრო სტაბილურ პოზიციებში. რეგიონებში აღნიშნული მაჩვენებელი შედარებით უფრო დაბალია, გამომდინარე იქიდან, რომ მაღალი არის თვითდასაქმებულთა სოფლის მეურნეობაში თვითდასაქმებულთა ხვედრი წილი. თბილისის შემდეგ მაღალი უმუშევრობით ხასიათდება სწორედ აჭარის რეგიონი. აჭარის რეგიონში უმუშევრობის დონე შემცირდა 15.8-დან 5.2%-ამდე.